Რუსთავში რუსთავქალაქობა გაიმართა ქალაქში გაიხსნა რუსთაველის ძეგლი განათლების სამინისტროს წარმომადგენლებმა წარჩინებული მოსწავლეები ოქროს და ვერცხლის მედლებით დააჯილდოვეს. მთელი დღის განმავლობაში იმართებოდა თეატრალური წარმოდგენები, კონცერტები, გამოფენილი იყო ტრადიციული ნობათი. რუსთავქალაქობის საზეიმო ღონისძიებებს 19 საათზე კონცერტი დაასრულებს. ძალიან მიხარია, რომ განსაკუთრებულად აქტიურობენ სკოლები და ამაზე არის აქცენტი გაკეთებული. საერთოდ მინდა გითხრათ, რომ რუსთავი ძალიან გამორჩეულია თავის საგანმანათლებლო მიღწევებით და მე მგონი ამის ერთ-ერთი სიმბოლოც არის შოთას ძეგლის დადგმა. ყველაზე სასიხარულო ამ შემთხვევაში არის ის, რომ რუსთავის მერია, ქვემო ქართლის ადმინისტრაცია, საქართველოს ცენტრალური მთავრობა ხელსალიერი არ შეხედრია ამ დღესასწაულს რუსთავისათვის, იმიტომ რომ ძალიან შეიცვალა რუსთავი ამ პერიოდის განმავლობაში, ძალიან ბევრი რამე გაკეთდა. ბავშვები ძალიან გავერთეთ და ძალიან მოვიხსნით ასე, რომ მართლაც ძალიან კარგი დრო გავატარეთ. ყველა რუსთავისთვის მაყოა დღევანდელი დღე და ჩვენ გვიყვარს რუსთავი.